მოკლედ გრძელდება ძვირფასოტელი მაყურებლობა, ჩემი და თქვენი ურთიერთობა, როგორც აღნიშნე და გითხარით, ზედმეტად ფოლკლორულ ნოტაზე უნდა გადავეწყოთ გადაცემის მეორე ნაწილში და მე ყოველთვის მახარებს მით უმეტეს დღევანდელ ფონს თუ გავითვალისწინებთ, შეგვიძლია კვლავ ქართული კულტურით, ნამდვილი და ჭეშმარიტი კულტურით ვიამაყოთ და კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ უფრო კარგი ამბებიც ხდება ხოლმე ჩვენს ქვეყანაში, ვიდრე გადართულია ამჯერად საზოგადოების ყურადღება რაღაც ერთ კონკრეტულ საკითხზე, რასაც პოლიტიკა ეწოდება. ბევრი რომ არ განვაგრძო, გადაცემის სტუმრებს გააკეთნო ძალიან დიდი სიამაყით. ფოლკლორი სახელოვნებო სასწავლების ფოლკლორული ანსამბლის წევრები არასრულად, მაგრამ გვეპატიება ლევან გერსამია, ნიკოლოს ახლედიანი, დიმიტრი ბიბიჩაძე. მის ხადამჩენია, მოგესალმოთ და ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ გვეწვია. ლევან, მოგესალმები. პირველად ხარ ჩემს ეთერში, არერთის მქონია მცდელობა, მაგრამ იყო დროის დეფიციტი და აღსრულდა. დღეს ვიპოვეთ დრო და გვეწვიეთ, ხო? განწყობა მითხარიაბა, თქვენი განწყობა როგორია? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმები მაყურებელს. აი, რამოდენიმეჯერ იყო მცდელობა და ძალიან გადატვირთული გრაფიკი მაქვს და ძალიან წუხდი, რომ რამოდენიმეჯერ ვარი მითხარი და მაგრამ ნათელი მაგალითი ვარ იმ ადამიანებისა, ვისაც ნამდვილად სურს რაიმე, არ უნდა დანებდეს, ხო? ნამდვილად. განწყობა მითხარი. შუა დღეს განწყობა ძალიან ცივი დღე გვაქვს, ახალი წელი გვიახლოვდება, შობა გვიახლოვდება, ემოციები როგორი გვაქვს თანდები? განწყობა ყოველთვის კარგი მაქვს. სა ფოლკლორის როგორც ჭირდება ისეთი განწყობა და თან ძალიან კარგ გარემოში ვართ, კარგ გადაცემაში და იმედია ღირსეული მასპინძლები. ბიჭებო, მოგესალმებით თქვენს. დავიწყოთ ახლა დიმიტრი, როგორი განწყობა გვაქვს? ჩვენიერ ემოციები გამიზიარეთ. Ну, ცივი ამედი და თბილი გული რა. ნიკოლოს, ხანას გვეწყვით ახალს, რა შემოამატებ? რა ვიცი. მეც ჩვენიერ განწყობას ვუყურებთ, ჩვენ მეგობრები ვართ და ჩვენ როცა ერთად ვართ, სულ კარგ განწყობაზე ვართ, ერთმანეთის დანახვაც გვახარებს და ალბათ ამას არც არაფერი არ ჭობს, ხო, როცა ერთმანეთს დაინახავთ და მით უმეტეს ამას მისი აღმატება. რაც არ უნდა სულ განწყობაზე ვიყოთ, როცა ვნახულობთ ეს ნამდვილად ასეავე თანხმები. ლევან, თქვენ და ფოლკლორის დამეგობრებაზე ვისაუბროთ რა. მე მგონი ყველა მიცის ქუთაისში განუყრალები ხართ. ფოლკლორს ბავშვობაში და უმეგობრდი, უბრალოდ ცოტათი გავეცანი. ცოტათი გავეცანი. ბავშვობაში მღეროდი, მუსიკალურში როცა ვსწავლობდი, ვასწავლიდნენ ფოლკლორს. ასე თუ ისე და ბავშვობიდან ბავშვობაში რამდენად წრად იყო აღსაქმელი ფოლკლორი, შეგიძლია გაიხსენო, რამდენად სიამოვნებით სწავლობდი ხოლმე? კი, როგორც ძალიან მიხარო და რეპეტიციებზე მისვლა, არა მარტო მე, არამედ ყველას და ძალიან აი კონცერტებზეც რომ გამოვდიოდით, ისეთი ემოციებით ვიყავით და ძალიან ღირსეულად გრძნობდით თავს და კონცერტის შემდეგაც და ხალხსაც მოსწონდეს და შემდეგ ნუ ცოტა სხვა მუსიკაზე გადავერთე. რომელი იყო ეს მუსიკა შეგიძლია? როკს უკრავდი ცოტა. როკ-ენ-როლის წარსული გეტყობა ზოპოში ანსამბლებში. ემჩნევა რა კუთხით მე შემოქმედებაში არა, მაგრამ ხასიათი მაინც ის. ანუ ცოტა რაღაცები კიდე ამიტომა. რომელ ბენდში უკრავდი, შეგიძლია გაიხსენო, სად უკრავდი, ვისთან უკრავდი? და მე შოთი გობანძელაძე, გიორგი ვარდანიძე. ნახო. დავით ვიცარიძე. დღეს ესენი უკრავენ, უბრალოდ მე ფოლკლორში გადავიდე. გადაგძლიათ მაინც. კი ბატონო. ეს პროფესიად გავიხადე ეს მუსიკა და ძველი სიმღერების აღდგენას ვაკეთებ და დანერგვას ბავშვებში და ახალგაზრდებში. რამდენად კარგად გამოგვდის, შემდეგ ვისაუბროთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ალბათ ჯერდებით, რომ თქვენს მაგალითზე როკი მოერევა თუ ფოლკლორი, ფოლკლორმა დაამარცხა, ხო? რა თქმა უნდა. დიმიტრი, თქვენი და ჩვენ არავის შეჯიბრებით. ეს ხომრობით. დიმიტრი, მოდი დავიწყოთ თქვენი და ფოლკლორის დამეგობრება, რაღაც წარმოდგენა შეგვექვნას თქვენზე ინდივიდუალურად, ვიდრე რაღაც განგიხილავდეთ ერთად ან ისე იგი ძიებაში ვიყავი ჟანრის, თორე მუსიკა ბავშვობიდან მუსიკა კი არ მომყვება, მუსიკას მიუყვები. და დაახლოებით ბოლო 7-8 წელიწადია, რაც უმეგობრდები ფოლკლორს ვეცნობით. და რა ვიცი, ამაზე ღირებული მე ჯერ ჟანრში, რა ვიცი, ჟანრი არ მინახავს. მიუხედავთ იმისა, რომ იციან ჩემმა ძმებმა, რომ ბევრ რაღაცას ვიყავი მოდებული და აი გითხარი ხო რა არის თქვენ შემთხვევაში? ახლა ნუ რამე მართლობებში. Ну, იყო როკის გარდა, ну. Рэпი. Ага. კლასიკური
დამოკიდებული ხდები კარგად გაგიქვით, ხო? რა თქმა უნდა. ნიკოლოს, რა ხდება თქვენ შემთხვევაში? რომელი მუსიკალური მიმდინარეობები ეს რა თქვა? მეც როკიდან. თქვენ ყველანი როკიდან მოიწვიეთ, ხო? მე როკთან არასწორია. უცირესობაში ხარ ამ შემთხვევაში, დიმიტრი უკაცრავად. მეც დაახლოებით ის საგავიარე რაც ლევანმა. როგზე ვიღავი უკიდეგანო შეყარებული და როცა გავიცანი ფოლკლორი. დიახ. ლევანიდან გავიცანი ფოლკლორი. ხო, აბსოლუტურად იგივე დოზით უსმენდი ფოლკლორს, რასაც მანამდე როკს უსმენდი. ამან წამიღო. თავად უკრავდი რომელიმე როკ ბენდში? უბრალოდ კარგი მსმენელი. მე ბავშვობაში დავით ჯანელიძის პიონერთა სასახლე იყო, ახლა იუსტიციის სახლი გვაქვს და მან ბენდი იყო რა და საქსაფონზე უკრავდი მან ერთი პერიოდი, ნუ ძალიან ცოტა ხანი და მაგნუ მე ისე უსვენ, სვენელი ვიყავი, მანდამაინც შეხება არ მქონია და შემდეგ მივედი ფოლკლორის ცენტრში, სადაც გავიცანი ლევანი და ფოლკლორი ერთად. რო და ორივეს დაუმეგობდი და ორივეს გარეშე ჩემი ცხოვრება წარმოუდგენელია და ძალიან დიდი ადგილი უკრავიათ დროც და ადგილის ჩემს ცხოვრებაში ლევანსაც და ფოლკლორსაც. ლევან მოკლედ კლავ სინონიმებად მოიხსენიებით, ხო, თქვენ და ფოლკლორი. ალბათ ქართულ ფოლკლორზე ვისაუბროთ, არ გვეყოფა ერთი დღე, არ გვეყოფა ორი დღე და შეიძლება კვირები და თვეებიც კი, მაგრამ რა შეგიძლია გითხრა ისე მოკლედ, რომ გასაგები იყოს რიგითი მოკვდავებისთვის და იქნებდა მათთვისაც ჯერ არ უყვართ, ან ძიებაში არიან სხვადასხვა მიმართულებით, საკუთარი თავი აპოვნინო და დაეხმარო. ჩვენი იდენტობისთვის ჩვენი ეროვნული იდენტობისთვის. დიახ. პირველ რიგში ამისთვის ძალიან აუცილებელია, რომ ქართული საზოგადოება, ქართველი საზოგადოება იცნობდეს ფოლკლორს. ეთნაკლებად რა თქმა უნდა დაინტერესებული იყოს. ეს უნდა ისმოდეს ყველა ოჯახში. შეიძლება არ მღეროდეს ოჯახის წევრები, მაგრამ ყველას აქვს ინტერნეტი და ამის საშუალება არის, არის პრობლემა 21 საუკუნეში. ქართული ქართულ პოლიფონიას იცნობს მთელი მსოფლიო. არის იუნესკოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სიაში. სწავლობენ ამას სხვადასხვა ერის წარმომადგენლები, როგორც საქართველოში, ასევე თავიანთ ქვეყანებში. არის უამრავი ანსამბლი, რომელიც უცხოური ანსამბლები, რომელიც ასრულებენ ამას. და თქვენ რა შეგრძნებები გეუბნებათ ამ დროს? შეგიძლიათ რა თქმა უნდა სიამაყე, სიამაყე რა თქმა უნდა და მიხარია რომ ქართველი ვარ მოგამოდი და ამ მუსიკაში ისეთი ურთიერთობებია რომ აი ქართველი როგორიც უნდა იყო უბრალო მოსიყვარულე ტოლერანტი ასე შემდეგ ყველაზე დემოკრატიული მუსიკა არის ფოლკლორი ქართული მრავალხმიანობა და როცა ამასთან გავშეხება, შენც მე ასეთი ხდები. ბავშვებს სწავლობენ ხოლმე, მე ბავშვებსაც ვასწავლი და ვაკვირდები ხოლმე. აი, სხვანაირები ხდებიან ბავშვებიც. თუნდაც დიდები, აი ნიკოლოზი იყო. რა გარდასახვა ხდება? 16 წლის იყო ნიკოლოზი, როცა ჩემთან მოვიდა. დიახ. დაიწყო სწავლა ამის. და სულ სხვანაირი პიროვნება იყო და მე სულ სხვანაირი პიროვნება გახდა, ხო გამიგეთ? ცვლის ადამიანს ეს აკეთილშობილებს, მაგრამ ეს იყო კეთილშობილი, მაგრამ უფრო მეტად გაკეთილშობილდა, ხო? ნამდვილად. დიახ და აი ქართულ სიმღერაზე, ქართულ პოლიფონიაზე ნათქვამია, რომ აი პირველი ხმაო სულ სხვა რაღაცას ვერისო, მეორე ხმა სულ სხვა რაღაცასო, მესამე ხმა სულ სხვა რაღაცასო. ხანდახან სიტყვებიც კი სხვადასხვაა ამ სამივე ხმას და მაგრამ ერთ სიმღერას ვერია. ერთ სიმღერას და ნუ ქართველი კაცის ხასიათიც ასეთია. ყველა ჩვენ ყველაზე გიყვარს რაღაც ის გაკეთება, ერთი რო აკეთებს ასე, მე ისე უნდა გავაკეთო რაღაც ჯინიანი ხალხი ვარ რაღაც ესე ცოტა. მაგრამ ფოლკლორში ეს სასიამოვნოა, ხო? ეს მუსიკაში ჩანს, ეს მუსიკაში ჩანს, მაგრამ ცხოვრებაშიც ასეთი უნდა ვიყოთო რა ქართველებიო. ერთმა ორმა პიროვნებამ თქვა, ნუ ჩვენს ყველა ჩვენებურად გავაკეთოთ საქმე, ოღონდ ერთი საქმე გავაკეთოთ და უნისონში და
ჰარმონიულად იყოს ეს ყველაფერი და თქვენხმოვანებაში უნდა გადაწყდეს უნდა. თუმცა როგორც სიმღერაშია, უნდა ქართული სიმღერას ჩანს ეს. ლევან, თქვენ ბრძანეთ და ისაუბრეთ ფოლკლორის ერთ-ერთ უნიშნულოვან ასპექტზე, რომელსაც ტოლერანტობა ქვია. დღეს ალბათ ბოლო დროიდან მოვლენებს შეჩართული ხართ ხო გვინდა არ გვინდა მისი ნაწილი ვართ და ძალიან ხშირად იცავენ ტრადიციებს. და არიციან რომ ტოლერანტობა ეს არის ჩვენი ფოლკლორი, ის რასაც იცავენ ხშირ შემთხვევაში. ჩვენი რელიგია, ანუ მაში რას იცავენ ეს ადამიანები? საკითხავიც მაგას რომ რა არის ჩვენთვის ჯერ? რა არის ჩვენთვის ტრადიცია? ტრადიცია რა? რეალურად აღწენილია ხო? ა, დიახ. დიახ, ეს არის ერთ-ერთი რაც დღევანდელობას ახასიათებს, რაც არის კაი არ ჩანს და რაც ცრუდი არის, იმის წარმოჩინდება ხოლმე. დიახ. ანუ სიტყვაზე იჩხუბეს, მოკლეს რაღაცა ესე, სკანდალები უფრო პოპულარული ხდება, იმიტომ რომ უამრავი ხალხი არის, ნუ ჩემი განმოსახედი ნახე და ჩემ სფეროს შევეხები, ფოლკლორში უამრავი თავდადებული ადამიანია, უამრავი, აი მთელ ცხოვრება რო შეწირენ ამ საქმეს და მასა არიცნობ, საერთოდ არიციან ვინ არიან, რას წარმოადგენენ, არა და ყველაზე დიდ ქართულ საქმეს აკეთებენ, ასე რომ ვთქვა. მაგრამ სამაგიოთ იციან პოლიტიკოსები, ვინც პირიქით არაკეთებს. ხო, აქტუალური თემა, ანუ ეს დღევანდელობას ახასიათებს ნატომღას, რაც მე არ მომწონს ხოლმე. გვინდა არ გვინდა ყველა ოჯახში შემოსულია ეს ინფორმაციები ტელეფონის სახით იქნება თუ ტელევიზიის სახით იქნება, არ აქვს მნიშვნელობა, სულ გვესმის და გვეჭედება ყურები და ნუ თქვენ გაქვთ ამ შემთხვევაში განტვირთვის ძალიან კარგი საშუალება, ხო? მაგრამ აი ამ მოვლენებში როგორ ვარ ჩართული და ამ ყველაფრის მიუხედავად, ხო? კულტურული ცხოვრება როგორია, ლევან? ის რაც ნაკლებად ჩანს სამწუხაროდ, მაგრამ ხდება საბედნიეროდ. სიმართლე გითხრათ. სიმართლე მჭირდება მხოლოდ. სიმართლე გითხრათ, რომ სულ სიმართლეს ვამბობ ხოლმე. მართალი კაცები. აი, მე პირადად საერთოდ ამ აყალ მაყალში და არეულობაში არ ვერთვები ხოლმე. დიახ. საერთოდ და რა ქნა, არ მაინტერესებს ასეთი თემები და მე ჩემი საქმე მაქვს. ძალიან ბევრს მუშაობ იმისათვის, რომ ეს ქართული ტრადიციული მუსიკალური ნიმუშები აღვადგინოთ. ბავშვებს ვასწავლო, სტუდენტებს ვასწავლო. მე თვითონაც ავაჟღერო. ოდიში გაწყვეტინებ დავამატებ. დროც კი არ მჩება, ოდიში. დროც კი არ მჩება იმისათვის, რომ აი რაც ტელევიზორს მიუჯდე და ამ თემებს შევხედო. ნამდვილად ქედაიმაგეთ. ეს სიშვილის მამა არის ესე და სამაყო. რა თქმა უნდა სამაყო ადამიანი. დამაპატია მის დეპარტამენტს. ლევან, ძალიან კარგი ინსტრუმენტებით გვეწვია, ხო? რიგით პირველ მუსიკალურ განტვირთვასაც თუ გავაკეთებთ, მეც ძალიან მესიამოვნება ეს ფაქტი და დარწმუნებული ვარ იმ ტელემაყურებელს, ვინც გვიყურებს და შემდგომში გადაცემის ჩანაწერს იხილავს. ასე რომ, ვითხარი, მოდი, რა შეგვისრულებთ და დავიწყოთ. მოდი თავდაპირველად ინსტრუმენტის გარეშე შემოგთავაზოთ სიმღერას. ძალიან კარგი. რადგან ასეთ თემაზე იყო საუბარი, მშვიდობა ნამდვილად გჭირდება და შემოგთავაზებთ ვანის სოფელ სულორის ჩვენ მშვიდობას. აჰა. გისმენთ ყურადღებით. ჩვენ მშვიდობა და გამარჯვება ჩვენ მასპინძელს აშენება. ნამინა ვადილეონ, ნამინა, ნამინა. ჩვენ წავალ და სხვა დარჩება თუ ერთმანეთს არ ვახარებთ ამის მერგი რა შექცება დელა ვოდელა ნამინა და დადილო არი და ივარი ვარი როდა ბიჭებს რომელი ჩვენ ბიძმა ბიჭებს სიცოცხლეში გაგვახარებს რომ მოგდები და ვიტირებს დელა ვოდელა ვანდილა და დადილო არი რაი არი რა ვანდილა ვოდელა ვანდილა ვ
vodela, vodila vodela, dela vodela, ivri aralo. Smadas maujobs khinosa, khandis khan shemozakhili. Nanina dilevo, nanina, nanina. დიდი მადლობა. აი თქვენი სათქმელი. აი თქვენი სათქმელი. ალბათ ხელოვნებაზე უკეთესი საშუალება იმისთვის, რომ ჩვენი სათქმელი და გზავნილები, თქვათ, არც არაფერი გვეგულება, ხო, ლევან? მოდით გადავიდეთ და ფოლკლორულ ანსამბლზე ვისაუბროთ. ჩვენი ანსამბლი. არასრულად ხარ წარმოდგენილი, ხო, როგორც გადაცემის სათქმელი. 13 ბიჭი ვართ. 13 ბიჭი ვართ. აქ. აჰა. ხოდო სამი ვართ. გასაგები მიზეზების გამო. აჰა. ჩვენი ანსამბლი აი ვინც ახლა ვართ ამ შემადგენლობით სადაც ერთი წელიწადია შარშან შევიკრიბეთ ეს შემადგენლობა. თქვენი ინიციატივით ლევან? იყო კიდე 3 წლის უკან იყო სხვა შემადგენლობა, მარტო აი ნიკოლოზი არის ძველი შემადგენლობიდან მეორე წელიწადს. მეორე წელიწადს დიმიტრი დაემატა და აი დანარჩენი არიან სულ ახალი ბიჭები არიან. დანარჩენი ერთი წელია დაახლოებით. ლევან, თქვენ შეგიერთებს რა სიტყვით? Ну, а всё так вот, мондомებული ბიჭები არიან, მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, ხო, ნიკოლოზი მაგალითად, დღედაღამის უ ძველ ჩანაწერებს უსმენს, ა აუთენტურ ჩანაწერებს, აი, მე-20 საუკუნის დასაწყისიდან იწყება ეს ჩანაწერები, აუდიო ჩანაწერები და სულ ამას უსმენს. და მარჯვენა ხელია ჩემი, ასე ვთქვა და დიახ. შეიძლება თვითონ მოაქვს ტექსტები, რაღაცები, გაშიფრული თვითონ მოაქვს ხოლმე, ასევე სხვაებიც არიან. აი ჩემი სწავლაც არ ჭირდებათ ხოლმე რაღაც რაღაცეებში, მაგალითად დიმიტრი კრიმანჯულის უ თავისით ისწავლა, მე რაღაცეები შეუსწორე უბრალო რაღაც მითითებები უთხარი. ყავს სხვადასხვა ბიჭები, რომლებიც ინსტრუმენტებზე უკრავენ. აი წელს მოვიდა მაგალითად აი ერთი ბიჭი, ვანელი ბიჭიო, სუფთა ეთნოფორია, აი სოფელში რა გლეხებისგან ასწავლის, აი მოხუცებისგან იქ ტობანიაში და ქვია მის სოფელს. არა, ეს ახო საიდან არის? ა მისი სოფლიდან ბიჭი მღერიან მოხუცები რამოდენიმე და აიქიდან აქ ნასწავლა. მასწავლებელი არ ყოლია. ჩონგურზე უკროს, ფანდურზე უკროს, მღერის. თუ რამე სიმღერა წამოვიწყეთ, ყველა სიმღერა იცით. ფოლკლორის გუნდია. დიახ. ეს სიმღერაც აი ჩვენ რო ვიმღერეთ, ის კიდე თავისებურად და ძალიან კარგად ღირს ამ სიმღერას. იმედია გაგაცნობთ ხო შემდეგში? ხო, ახლა დღეს მოხერხ და ყავს სხვადასხვა ბიჭები უკრავენ სხვადასხვა ინსტრუმენტებზე, სვანი ყავს, მეგრელები ყავს, მეგრულ სიმღერებს მეგრელებს ვამღერებ ხოლმე, სვანურს სვანს ვამღერებ და ასე შემდეგ. ამერიკელი ბიჭების მიხედვით, ბიჭების მიხედვით ვარჩევ რეპერტუარს. ხო, კი ბატონო, ერთი ამერიკელი კაცი ყავს. ერთი თვია თუ თქვენ ახევარია რაც დაგემატა, თომა მალეტი, თომას ვიცნობ, დაახლოებით 10 წელია აქ ცხოვრობს ქუთაისში. თავის ძოლშვილი და მოკლედ შეიძლება თამამად ითქვას, რომ ეს კაცი არის ქართველი. გალობს ქართულად, ღერის ქართულად, ფანდურს სწავლობს კიდე ახლა, ცოტა ჩონგურზეც იცის ერთი-ორი რაღაცა.
ჩვენ გვერდში ბერის აი ღვინოს აყენებს არა გამოხანაგი ანუ ეს მათ საყურადღებოდ, ვინც ამბობს, რომ ამერიკანი გუშინ ბუხარი გაწმინდა ევროპა ქართველობას გვარცმევს ხოლმე, ხო, ვისაც ეშინია მათ საყურადღებოდ ძალიან არა, პირიქით, ეს ქართველობას კი არ გვარცმევს, პირიქით ჩვენ გვამტკიცებს. ვასწავლის როგორ ვიყოთ, ხო? გვამტკიცებს და ძალიან ღირსეული პიროვნებაა და ძალიან გვერდში უდგას ქართულ ტრადიციებს. დიახ, დიმიტრი, რა არის თქვენი გეგმები ანსამბლთან მიმართებაში და ამერთი წლის განმავლობაში რა აქტივობებში იყავით ჩართულები? ესე იგი, ვემზადებით ახლა სოლო კონცერტისთვის. Ну, გვაქვს ხოლმე გასვლები ფესტივალებზე. დიახ. სიმღერა გალობის. და ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ მივდივარ წინ. და ვყალიბდებით. ყალიბდებით და რა ვიცი, ყველაფერი კარგად მიდის. რამოდენიმე ადგილობრივი საქველმოქმედო ღონისძიებაშიც ვაქ ნაწილობა მინახები და რა ფოლკლორსაც შეეხება, არაფერს არ ჩევით ხოლმე. დიახ, და რა ფესტივალის შემზადებით ნიკოლოს რომ გითხრათ? ფესტივალი არა, სოლო კონცერტები გინდა გამართოთ საქართველოს ყველა რეგიონში. ეს თქვენი სურვილით? ყველა კუთხეში. ყველა დამხალოთ თქვენ ხართ ორგანიზატორებით, სურვილიც თქვენია. სურვილი ჩვენია, ჩვენ თვითონ მუშაობთ რეპერტუარზე და სასწავლებლის ხელმძღვანელობა ამას დანარჩენს რაღაცებს მოაგვარებს, იქ მზავრობა იქნება, რაღაცა იქნება. ამას ახლა ყველა ფესტივალი. და საიდან დავიწყებთ? რომელი ქალაქი იქნება პირველ? თუ ქუთაისიდან ავიღოთ. ისიც იმას ეკითხა ჯერ. აჰა. ქუთაისში მინდა რომ ბოლოს ვითარცად კბილი როკლა? ქუთაისში მინდა რომ ბოლოს გამართოთ, აი. ან შეიძლება თბილისში გამართოთ ბოლოს. აჰა. ახალი წელი გვიახლოვდება თქო, აღნიშნეთ, ალბათ თქვენს დამეთანხმებით. რაიმე ტიპის შემოთავაზება თუ ქონდათ კულტურის სამსახურიდან, რომ რომელიმე ტიპის კონცერტში იყოთ ჩართულები? ჯერ არა, მაგრამ იქნება ალბათ აუცილებლად. აჰა. და როგორ შეიძლება ხდება ხოლმე ეს? და როგორ შეაფასებთ, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის თუნდაც ასეთ გეგმიურ ან არაგეგმიურ ღონისძიებებში ჩართულობა? ხშირად წუწუნებთ ხოლმე, ხო? და რეალურიც არის ეს მიზეზი, რომ ადგილობრივი შემსრულებლები არ არიან ხოლმე ჩართულები საახალწლო ღონისძიებებში და არა მხოლოდ. დიახ. პატარ-პატარა ღონისძიებები კეთება ხოლმე და ქართული სიმღერა უნდა ისმოდეს, რა თქმა უნდა, და ალილო და მრავალჯერ მე უნდა ისმოდეს, რა თქმა უნდა, საშობაო და საახალწლო კონცერტებში, ეს ბუნებრივიც არის. ჩაუდებ. ასრო ველოდები ჩამოთავაზებებს, ხო? კი ბატონო. ჩვენ წინააღმდეგი არ ვიქნებით. ნამდვილად არ ვიქნებით. მეც გამიხარდება თქვენი მოსმენა სადმე დიდ სცენაზე ერთად არასრულად არა. მოკლედ ინსტრუმენტი ვახსენე და იმედია გაგვაცნობ ხო თქვენს მეგობარს, რომ მოს გაგვაცნობ. ორი ინსტრუმენტი თქვენ მოსულებთ. პირველ რიგში ყველა ისნობს ამას, მაგრამ მაინც ვიტყვი, ეს არის დასავლეთ საქართველოს ინსტრუმენტი, ჩონგური, გავრცელებულია იმერეთში, გურიაში, აჭარაში, სამეგრელოში. დამზადებული სამეგრელოში. ძალიან კარგი, და რა შეგვისრულებთ რა? ამჟამად შეგისრულებთ გურულ სიმღერას ბაღია ჩვენი ქვეყანა. ესეთ სიმღერა არის ვარლამ სიმონიშვილი. დიახ. რაც განსვენებული წელი გალობელი ლოტბარი. ვარლამის სიმღერა არის ეს. ისმენ ძალიან დიდი ყურადღებით. Oh,
ადამი ვიხარია ვინ ჩვენ ბახში ყავირსული სიშენი მეგობარია დილავერანა აბადეო ანდილა ვინ ჩვენ ბახში ყავირსული სიშენი მეგობარია და მე ფიქრობ გრძნობ დამაყურებელს დამეთანხმება რომ უფრო მეტ აპლოდისმენტებს იმსახურებთ და თუ კი ხშირად გვექნება აქტივობები უფრო უკეთ გაგიცნობთ ადამიანები ლევან აღნიშნეთ რომ ახალთაობას ასწავლით ხო ფოლკლორს რამდენად პოპულარულია და რამდენად არის მოთხოვნა და ზოგადად რა სატყვეც მშობლებს რო შევაჯამოთ ნელ-ნელა გადაცემა რა სარგებლობა მოაქვს ფოლკლორს გარდასახული მაგალითები უკეთ გაკეთილ შობილებული ადამიანებიც ყავს ხო ეთერში კი ბატონო ამას შობლებიც გრძნობენ ხო? ნახე ბავშვი უფრო სხვა თემაა კიდე. ესე იგი ბავშვები რომლებიც სწავლობენ ტრადიციულ ქართულ ტრადიციულ მრავალხმიანობას ყოველ შემთხვევაში მე ამ კუთხით ვასწავლი, ბავშვებს ვასწავლი ხოლმე ყველას ყველა ხოლმე, აი ბოლხი ხმა თუ აქვს მარტო ბანს არ ვასწავლი, ან წვრილი ხმა თუ აქვს მარტო პირველ ხმას არ ვასწავლი ან შეკ. ყველა სწავლობს ყველა ხოლმე. ყველა ხოლმე. დიახ. ყველა მიცის ისე და თან დამოუკიდებლად სწავლობ. და ამით როცა მრავალხმიანობას სწავლობენ, ერთმანეთის მოსმენას სწავლობენ, აი ეს უჯდებათ ხასიათში. და ასეთები ზრდებიან, რომ ერთმანეთის მოსმენას სწავლობენ, მოსმენის კულტურას ზოგადად, რა მარტო მუსიკაში. როცა მუსიკაში გეცოდინება უფრო მეტად გადმოვიდა. როცა სოლოს ღერიან ეს უყალიბებს ბავშვს წინამძღოლობის ინსტინქტებს ძრავს და მოკლედ წინამძღოლობასაც ეჩვევიან და ცხოვრებაშიც ადგებათ ეს რა თქმა უნდა. ლიდერი ხო ალბათ თუ ერთ კუთხეში ასე. უპირველეს ყოვლისა საკუთარი თავის. ხო, სიგურისმა. და სწავლობენ სამშობლოს სიყვარულს, სწავლობენ თავგანწირვას იმისათვის, რომ შენ ისე უნდა იმღერო, არ შეარცხინო შენი მეგობრები და თან დიდი დრო უნდა დაუთმო ამას, ქართულ მრავალხმიანობას დიდი დრო უნდა დაუთმო, გაწირო ბევრი რამ, ვინც ამას ემსახურება ზოგადად. სხვა რაღაცების გაწირვა უწევს. მაგრამ ეს დიდი პატრიოტიზმი არის, ჩემი აზრით, ვინც ამ საქმეს ემსახურება, ძალიან ბევრი რამის გაწირვა უწევს და ბევრ რამეზე უწევს უარის თქმა. და ამით უფრო მეტად უყვარდება სამშობლოდან და მე თან მეგობრდებიან ეს ბავშვები და ძალიან კარგი. როცა ადამიანს სიმღერაში გაუგებ, ამაზე დიდი მეგობრობა არ არსებობს. მე ტაძარშიც გავლობენ ბავშვები. და მოკლედ სულ ერთად არიან. მოკლედ ბევრი პლუსი ხო? ძა. საკმაოდ კარგი შედარება. ყველაზე მეტი რაც გვჭირდა, ანუ ურთიერთობებს აყალიბებს, ადამიანთა შორის ურთიერთობებს და პატივისცემას ერთმანეთის მიმართ და რა ვიცი. აი იმაშიც წინა სიმღერაშიც იყო და ძალიან ბევრ სიმღერაში არის, რა ქვია, ეს ტექსტი. წუთი სოფლის სტუმრები ვარ, ჩვენ წავართ და სხვა დარჩება, თუ ერთმანეთს არ ვახარებთ, ამის მეტი რა შეგჭირდება. მაგრამ დღეს ამისთვის არის ეს პროგრამა მეგობრულ ნოტაზე ვარ. ერთმანეთს ვახაროთ. დიმიტრი, ამჯერად რაზე მუშაობთ და აღნიშნეთ ფესტივალები, აღნიშნეთ სოლო კონცერტები, რომელსაც გეგმავთ საქართველოში ერთგვარ ტურნეს. საქართველოს ფარგლებს გარეთ თუ ცდილობთ ო ეს გეგმაში არის, ე? დიდი სურვილია ყველას, რა თქმა უნდა. მაგრამ ამას ცოტა სხვა კუთხეები ჭირდება და ჯერჯერობით მხოლოდ საქართველოს ფარგლებში ვიფარგლები შეიძლება ითქვას, დიახ. და რა ვიცი, წინასწარ ან დაგეგმილი არ გვაქვს ახლა რო გითხრათ სიმართლე საზღვარგარეთ გასულა შესაძლებლობებს აღემატება დიახ ჯერჯერობით ჯერჯერობით რა თქმა უნდა ნამდვილად საორგანიზაციო შესაძლებლობა დიახ ლევან თუმცა დღეს 21 საუკუნეა და მე დარწმუნებული ვარ ინტერნეტის მეშვეობით შეგიძლიათ მოიძიოთ და გაიცნოთ საინტერესო ადამიანები ვინც განსხვავებით ქართველებისგან აი ამ საორგანიზაციო კუთხეებს დაორგანიზებენ ისე როგორც რეალურად უნდა იყოს დაორგანიზებული და ფართო სპექტრი გაგიცნობთ, თუმცა ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი იცნობს ხო ქართულ ფოლკლორს, საქართველოს ფარგლებს გარეთ და თქვენ შეისაუბრეთ ამაზე. კი ბატონო. Ну, ყველაფერი იქნება ნემილი. ასე უცებ. ანუ ვიწყებთ ეთნატურით. დიახ. დიახ. და ველოდები ჩემთავაზებებს. ნენელა შევაჯამოს ბანდერი ეთერი, ველოდები ჩემთავაზებებს და შეიძლება სურვილის გაჩენის შემთხვევაში 13 ადამიანის რაოდენობა გაიზარდოს ანსამბლში. ლევან, მე შეიძლება გახდეს თქვენი ანსამბლის წევრი. როგორი უნდა იყოს ეს ადამიანი? პირველ რიგში ჩვენი მეგობარი უნდა იყოს.
ამას ალბათ წამებში ამოიცნობ, ხო, ეს თორე თქვენი მეგობარი. კი. არ ჭირდება ბევრი და ჩვენთან მოდიან აი ადამიანები მოდიან, აი ძალიან დიდი სიყვარულის ქონი ადამიანები მოდიან, ვისაც უყვარს ზოგადად საქართველო, სიმღერა უყვარს. მოდიან გადობლებიც, ნახევარიან საბუნ გადობლები არიან. და ისეთი პიროვნება არ მოდის, რომელიც ვერ შეგვეწყოს. ვერ გაჩერდება ჩვენთან ისეთი პიროვნება, რომელიც სხვა რამეზე არის ორიენტირებული. მოგეთ ნებისმიერ სულს შეუძლია მოგზანდეს და არ არის პრობლემა. თავად მე იგრძნობენ როგორი ატმოსფერო, როგორი სიყვარული გვაქვს ერთმანეთთან. ანუ შეზღუდული არ გვაქვს ლიმიტი 13 ადამიანამდე, თავი არის ეს. დანარჩენი გადაწყვეტენ თვითონ. ლევან, ვიტრე დაგემშვიდობებით, კიდევ ერთი ინსტრუმენტი უნდა გაგვაცნო, ხო, რომელსაც ბევრი ჩვენთაგანი იცნობს, მაგრამ ალბათ არ დაგგზარდები აგიხსნათ, ხო? ესე იგი, ეს ფანდურია, აღმოსავლეთ საქართველოს ინსტრუმენტი. დიახ. უფრო დღესდღეობით გავრცელებულია ამ ინსტრუმენტის თანამედროვე ვარიანტი. კლასიკურ ფანდურს რომ ეძახიან, ის არის 1936-ში თუ 37-ში კირილე ვაშაკიძის მიერ გამოგონილი ინსტრუმენტი, რომელმაც თქვა, რომ ჩვენ ქართულ ტრადიციულ საკრავებზე ვერ უკრავთ ევროპულ მუსიკასო, ამიტომ საჭიროა მათი მოდერნიზაციაო და გადააკეთა ფანდურების ჯონგურები, ჯუნირები და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ინსტრუმენტი გადააკეთა და შექმნა ამ მოდერნიზებული ინსტრუმენტებისგან ორკესტრი. დიახ. ახლობით აი კამერული ორკესტრივით მაგვარად ის დააჯინა 4 ფანდური და 4 ჩონგური და ასე ისეთ წობა გაუგეთ რომ კლასიკური წობა გაუგეთ ამ ინსტრუმენტებს. ეს არის ტრადიციული ინსტრუმენტი დიატონური, აქ ვინც მუსიკასთან არის კავშირში არ ხდება არც ნახევარი ტონი, არც ერთი ტონი. ქართულ გერათა წყობაზეა და ქართულ ხასიათზეა. ამ ინსტრუმენტზე ბლუზირო დაუკრავის, ის კი ქართული ხასიათის გამოდის. მართლა. გავაკეთოთ ექსპერიმენტი. ხო და. ამ შემთხვევაში ქართულ მელოდიებს შემოთავაზებთ. სიამოვნებით მოვისმენთ. ქართულ მელოდიებს, ნუ არის სტერეოტიპები, რომ ალბომ მეო ესე იგი ხალხურ ფანდურზე არიყრება ბევრი რამე და მოკლედ მე და ჩემი მეგობარი შოთა ბანძელაძე. დიახ, მოვიკითხოთ ბატონი შოთა. ვსილოთ ხოლმე რომ დავამსხვრიეთ ეს სტერეოტიპები. აი შენი ასწონდათ ესე დამოკიდებულების სტერეოტიპების მსხვერვა ხშირად რისკებთან არის დაკავშირებული. ბავშვებიდან მიყვარს რა. ვსხვრეთ ბავშვებიდან რა სტერეოტიპი. დავსხვრევა მიყვარს ბავშვებიდან. ჩიქები დავიწყე ბავშვებში. ჩემი ბავშვი რა სტერეოტიპები. უბრალოდ არის ჩიქები იყო ჩემი განადგურებულია ყველა. გადავრჩეს რა ჩვენ არ გვაქვს. და რა რამადა სანებები თავ ხრესტალის ციკლი რომ გამოიდია მე სტერეოტიპებს გამოიდა და ისე და შენები საფერო. შემოგთავაზებთ თუშურ და კახურ მელოდიებს რა ეს. გისმენთ ყურძენ და დიდი ყურად. იმპროვიზაციები იქნება და. აბა დავიწყე. Thank you.
როგორი ინტერესი იყო რომ და გისმენდნენ თქვენივე შეგირდები ძვირფასო ლევანეს რომ დაგენახათ. ალბათ თითქოს და პირველად მოისმინესო, ისეც შეგრძნება მქონდა. მოკლედ მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ რომ იყავით ჩვენთან ერთად. იმედია ხშირად ვნახავ ანონს რომ არერთი კონცერტი გაქვს ქუთაისში, საქართველოში და მის ფარგლებს გარეთაც კი და დავიტოვებ იმედს რომ ყოველს გვეწოვი ხო ლევან რიპოვი დროს. თუ კი გაგიწიეთ ღირსეული მასპინძლობა არ ვიცი. მოკლედ, კარგ ნოტაზე დავიმშვიდობოთ ერთმანეთს, გაიშღერა რომ უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი, რომ სამშობლო სიყვარული და ტრადიციების პატივცემა განსაკუთრებული სხვა ფენომენია, ვიდრე ფიქრობენ და დაუმეგობრდით მოკლედ ფოლკლორს. არ ვიცი, თუ კი შევაჯამებ, ალბათ თუ დაამატებთ რაიმე სიამონებით მოგისმენთ, თუ კი არ, მაშინ ამ დროისთვის დაგიმშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. მასპინძლობისთვის. მოკლედ, ძირფასო ტელემაყურებლებო, ზედმეტად კეთილშობილი ლოზუნგები დაგიტოვეთ დღეს ჩვენ. ამჯერად ჯერი უკვე თქვენზეა, რამდენად დანერგავთ თქვენსავე ყოველდღიურ ცხოვრებაში. მე კი ხელმეწიფება შეგახსენოთ გადაცემის სტუმრები გახსნენ ფოლკლორის სახელოვნებო სასწავლებლის ფოლკლორული ანსამბლის წევრები ლევან გერსამია, ნიკოლოზ ახლედიანი და დიმიტრი ბიბიჩაძე. ბედნიერი დღემისურებია თქვენთვის, გემშვიდობებით ხოლმე, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.